Carcelebuni informații, cartul Mauz nebam scandalurat Tsnobil PR tehnolog Moshe Klukhavtan contracti șețuita. Cartul Mauz nebis lidere, bicada cerita arambu, ben cacu testu ara sakmeni urtiertoba consultant tan, romilis tavari sa arcenu gzanuili iho opoziții discreditația da tsru bralde bebit mati gașaveba. Amastan Klukhavti electoraluri ședegis mihțevas, hoela cu anașii da ovul twist, polarizații sta sidzulilis garnavebit stilobda. Ასე იყო საქართველოში 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს, როცა ქართულ მოოცნებამ ფართო მასშტაბებით პირველად გამოიყენა ეგრეთ წოდებული სისხლიანი ბანერები და ბინძური პოლიტტექნოლოგიები, მაშინ მოოცნების მთავარი კონსულტანტი სწორედ კლუკავტი იყო. ნატალი ჯახუტაშვილი არკვევს სხვა დეტალებს. ნატალი, რას ამბობენ მოოცნებაში, აგრძელებენ თუ არა ისინი საქმიან ურთიერთობას მოშე კლუკავტთან? Ჩვენი ინფორმაციით, ქართული ოცნება უკვე ორი კვირა აღარ თანამშრომლობს ცნობილ პიარ ტექნოლოგთან. მართველმა პარტიამ კონტრაქტი გაუწყვიტა მოუშე კლუკავტს, თუმცა რატომღაც მთელი ამ ხნის განმავლობაში ხელისუფლება ცდილობდა ამ ინფორმაციის გულმოდგინეთ დამალვას. რა გახდა ბიძინა ივანიშვილის გუნდში ამ გადაწყვეტილების მიღების მიზეზი, ჩვენთვის ამ დრომდე უცნობია. დღეს ამ კითხვით მივმართეთ მედიამ უმრავლესობის უკვე ახალ ლიდერს, მამუკა მდინარაძეს, და ჩვენთან საუბარში მდინარაძე არც უარყოფს და არც ადასტურებს გავრცელებულ ცნობებს. ის ამბობს, რომ მართველი პარტია ყველაფერზე საჯარო საუბარს არაპირებს, რაც ხდება პარტიის შიგნით. მისი განცხადებით ეს არის ქართული ოცნების შიდა საკითხი და ამაზე ღიად ლაპარაკს ხელისუფლება არ გეგმავს. გარდა ამისა, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ამბობს, რომ დღეს მართველი პარტია ძალიან ბევრ პიარ ტექნოლოგთან თანამშრომლობს. სახელები და გვარები მას არ დაუსახელებია და განსაკუთრებით მამუკა მდინარაძე ერიდება მოშეს ხსენებას. რაც შეეხება ოპოზიციის პოზიციას, მართველი გუნდის ოპონენტები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი ახლა სრულ ისტერიაშია, რადგან ხელისუფლება ძალიან კარგად აცნობიერებს, რომ მას 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე გამარჯვების შანსი არ აქვს, და შესაბამისად ისინი ფიქრობენ, რომ ახლა მართველ პარტიას სჭირდება ისეთი პოლიტტექნოლოგი, ვისგანაც ექნება 100%-იანი გარანტია, რომ ქართული ოცნება დაამარცხებს ოპოზიციას არჩევნებზე. Ჩვენ ბევრთან გვაქვს ურთიერთობა და პიარულ ნაწილში ვაგრძელებთ ხოლმე კონსტანტინთან ურთიერთობა. ეს არ არის მაინდამაინც საჯაროდ გასახმოვანებელი ინფორმაცია. ჯერჯერობით არ დაგიდასტურებთ, არც დაგეთანხმებით და არც უარყოფას გავაკეთებით, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც მოლაპარაკებები ამ მიმართულებით, სხვადასხვა მიმართულებით გვაქვს და შევიკავებთ ამას. ფაქტია, რომ დიდი ეფექტურობით მოშე ვერ მოაწონა თავი როგორც ჩანს ივანიშვილს, იმიტომ რომ მას მოუწია თავის კომფორტის ზონიდან გამოსვლა. დღეს პირდაპირ მაგალითად ყოფილი პრემიერ-მინისტრის სიტყვაში იკითხებოდა, აი გამოსვლის დროს და შემდეგ კომენტარების დროს, და თქვა კიდევაც კომენტარების დროს, რომ აიო, ძალიან რთული არჩევნები გველოდებაო წინო, და მერე შეასწორა, რომ ისეთი გეოპოლიტიკური სიტუაციაო, რომ რთული არჩევნები გველოდებაო წინო. სიტყვებს ვეღარ იკავებენ უკვე, აი ექცევათ სიტყვები იმ გასაჭირის ფონზე, რაც ოცნებას უდგას. არ ვიცი, ხო, კონსულტანტის სახელები და გვარები შეიძლება შეცვალონ, შეიძლება არა, მაგრამ თავარი ამბავი, რომ მათი მთავარი კონსულტანტი არის რუსეთის FSB, არ შეიცვლება. მაგრამ ესეც არ უშველით, ხედავთ, რომ პანიკაში არიან, ყველა ნიშანი ამისა აქვთ, მაგრამ არ უშველით. ეს არის რუსული მიმართულებით მიმავალი გემი, რომელიც დაიძირება, იმიტომ რომ არ შეიძლება ხელისუფლება ემსახურებოდეს ოკუპანტის სახელმწიფოს ინტერესებს. ქართულმა ოცნებამ პირველად მოშე კლუკავტთან ხელშეკრულება გააფორმა 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში, მეორე ტურის შემდეგ, როდესაც მართველი პარტია მხარს უჭერდა სალომე ზურაბიშვილს, და სხვათა შორის საერთაშორისო მედიაში დღეს ამ პიარ ტექნოლოგს უწოდებენ კრეატიულს და აგრესიულს. ის გამოირჩევა სხვათა შორის ოდიოზურობით, და ჩვენ გვახსოვს, რომ წინა საპრეზიდენტო არჩევნების დროს სწორედ მოშე კლუკავტის რჩევით საქართველოს მასშტაბით იყო გამოფენილი სისხლიანი ბანერები, და ეს ადამიანი ცნობილია როგორც პიარ ტექნოლოგი, რომელიც ყველა ხერხს და მეთოდს იყენებს ოპონენტების დისკრედიტაციისთვის. ახლა დაახლოებით ბოლო სამი თვის წინ გაფორმდა უკვე მეორე კონტრაქტი ქართულ ოცნებასა და ამ პოლიტექნოლოგ შორის, თუმცა მოულოდნელად გაირკვა, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდმა პოზიცია შეიცვალა ამ პიარ კონსულტანტთან დაკავშირებით, და
ჩვენიც ნობებით ქართულ მოოცნებამ გაწყვიტა ყველანაირი თანამშრომლობა მასთან, თუმცა საჯაროდ ქართული ოცნების ლიდერები ამ ინფორმაციას რატომღაც არ ადასტურებენ, თუმცა არც უარყოფენ.